ბიშო. ბიშოთი დავიწყოთ. ბიშო. იას ველოდები. მოგესალმებით ჩემო სიხარულებო, როგორ მომენატრეთ თქვენ ხო არ იცით? ძალიან ძალიან. ეხა მივდივარ თმის შესაჭრელად, თმები მინდა შევიჭრა. როგორ ხართ თქვენ? იმედი მაქვს, რომ კარგად ყველა. ძალიან მომენატრეთ მთელი გულით, ჩემი გული თქვენთან არის. სამსახურში ვარ და ჩემი გული თქვენთან არის. გია მოვა ეხლა და წავალთ. მათი არ მოგვდევს, თამაშობს, მაგრამ არა უშავს დავტოვ ნიკას სახლში. თქვენ როგორ ხართ, რა საქმიანობთ? ხო, კარგად არის ყველაფერი თქვენსკენ. გიორგი ბატონი. მოგესალმებით გიორგი ბატონო. მოგესალმებით. როგორ ხართ? ქალბატონო ჟანა. ეს ღვეტი გადავიჭიროთ. კარგად ხარ. კარგად უნდა იყო ება. სტამბოლის კაჟი ინატრებს ისე კარგად ხარ. ეხლა ვნახოთ. მე მოიკითხე. ეხლა ვნახოთ ვენა. ჩემი ხალხი. რამ შეჭამა ვენა. ესე იგი, ეხლა ვნახოთ როგორ მომიხდება თმები. ნახოთ აბა. ძალიან მოკლედ კარგი შემთხვევაში. მოკლედ მინდა შევიჭრა. მართლა ძალიან მომენატრეთ. მომენატრა ვიდეოს გადაღება, იმედი არ დამავიწყდა. აქვე უნდა მივიდეთ და რა ვიცი, მათი დავტოვე. არ უნდა და წამოსვლა და ახლო არის სალონი ჩვენთან. თან მენანება ცოტა რო გითხრათ სიმართლე, ამდენი ხანი ვიზარდე, ეს თმა ვიზარდე, რა ვიცი, ერთი წელი მეტი. და ეხლა უნდა შევიჭრა, მაგრამ იფიტება ხოლმე კიდევაც, გოგოებო, რაღაცნაირად, აი ბოლოები ნახეთ. თითქოს გამოფიტულია, რა ვიცი, ძალიანაც არა მიყვარს ჩემი თმები, მაგრამ გაიზრდება ისევ არა უშავს. შევიჭრათ. რახან გული ესე მეუბნება და ამას მეუბნება შევიჭრეთ. ისე რომ მეკურებოდეს თან. ესე არ მინდა რომ ვერ შევიკრა. მე შეგაჭრიდი ტყუილად წამოვიდი შენ. შენ რა შემოჭრა? მინდა რომ გარეთ ვეღარ გამოვიდე. სახლში დამსვა გია. კარგი მაშინ სამსახურში ვეღარ წავიდე. ჩანგალზე ავიღებდი. ლამაზად. ლამაზად და ლამაზად. აი ეს უმოკლედ შენ. არა. პროპორციული სახე გაქვს და რო გკითხო ყველაფერი მომიხდება, შენ რო გკითხო. გარეც მომიხდება, მოკლეთმაც მომიხდება. არა ვიცი, ხო შეგიჭრი. მე მოვედით. კარე, კარენა. კარენასთან მოვედით. კარენა. წავედი ახლა გადავიდეთ. ანუ წინასწარ უნდა იყოს აი ეს. კი. შეიკრას კი. ცოტა ჩაყვეს. კი. ესეც ჩემი ვარცხნილობა ახალი, აბა როგორ მოგწონთ? ლამაზია. იცი რა არის? რო დავიბან. ეხლა რაღაცა წამისვა. მე არ მიყვარს ეგრე. წაგისვა. ხო, რო დავიბან, დამჯდარია ხო რაღაცნაირად. არ გიხდება დამჯდარი. რო დავიბან და მე თვითონ რო რაღაცნაირად მე თვითონ რო გავიკეთებ, აი მე უფრო კარგი იქნება მგონი, მაგრამ მაინც კაია, ცუდი არ არის. ცოტა ოდნავ გრძელი შევიჭერი. ეხლა გრძელი. ეხლა გაჩერდია. წინა ნაწილი, წინა. შევიჭერი მე გრძელი კარე. გამოვედი და შემაბრუნა. ერთი წუთით. ხო, ანუ გრძელი კარე შევიჭერი, რომ შემეკრა ხოლმე თან. ვერ გავბედე, ესეთი მოკლეს შეჭრა. და რო გამოვედი და დამინახა. შედიო და ნამდვილი კარე შეიჭერიო, ეს რა კარიაო. ეგ არ იყო კარე ჟანა, ეგ იყო შემაბრუნა და შევიჭერი. უბრალოდ თმა დაგიმოკლა. და აღარც გრძელი და აღარც მოკლე, რავი, რაღაცა ესე. მაინც გრძელი კარე ისერთან მოჭრილი იყო. გრძელ კარეს ეძახიან მაინც. ხო და რა ვიცი, აბა გოგოებო, იმედი არის, რომ მთავარი ის კი არ არის, ხა პირველი დღე, მერე როგორ დავიყენებ ხოლმე კარე ცოტა ის ხო ფენის ავარცხელიო. ფენის ავარცხელი რომ აქ იმიტომ გავბედე. რთული მოსავლელია ხო იცით კარე და რა ვიცი აბა ლამაზი არის ხო? შენ გიხდება. და ის რო წაგისვა, ეგ კიდე აფუჭებს, მოცულობა დაკარგა. მოცულობა დაკარგა ხო, რაც მინდოდა რაღაცა წამოსვა. აი სურათში რო ვნახეთ იმ გოგოს როგორ აქონდა ხო მოცულობით. ხო, მოცულობით ქონდა. ეგ მე რო დავიბან და გავისწორებ. მაშინ უფრო ექნება მოცულობა კი. წესით სალონში უნდა დაგვარცხონ კარი ლამაზად და უკვე ეგრე უნდა იყოს კარგად, იმიტომ რა ვიცი, აბა როცა სახლის პირობებში უკვე გადის 1-2 დღე და რაღაც ხალხი სალონში მიდის, რომ ისევ ლამაზად დაუყენონ და შენ ვერ დაგიყენა, ეხლავე ვერ დაგიყენა და ხო ხდები? არ ვიცი, მთავარია კარგად იყოს შეჭრილი გია და ეხლა წარამარა სალონში ხო ვერ მივიდი ისედაც და მეც დავიყენებ. რავი, რაღაცნაირად ხო არა. მე ხამუშება ცოტა. მე ხამუშება, ახალი ვარცხნილობა. არა. კარგია. შენ წეან რაც შეიჭერი პირველი. მერე გენახა რაც ხასიათზე დადგებოდი სახლში რო ნახავდი. ეს გიხდება. უფრო გაგაახალგაზრდავა. არ ვიცი. ასე კი მოგაკლო. როგორ მამხნი? ჯერ სურა ასაკია. ჯერ სურა ასაკი მახნა. მართალი. ეხლა უნდა გადავიდე ორ ნაბიჯში, რამ უნდა ვიყიდო საჭმელები. და რა არ ვიცი. დავიყიდო არ ვიცი. თმები მაკრებს. გიორგი ბატონო. ჩამოვიდე. წამო მათ. უნდა რომ ვიღებდი და ღრუბელი უნდა მეჩვენებინა. ვერ გადავიღე. აღარ ჩანს ხო? ძალიან ლამაზი ის ქონდა. იქით არის. ფორმა. აი. ნახეთ. ლამაზი. მიწისძღილი უნდა ვიყიდო მათ, შენ რა გიყიდო? არ ვიცი რა. ჰა, დედიკო. რა გიყიდოდე? საინტერესო ის არის გამოყვანილი. ძალიან ლამაზია ხო? ბურთები ვით არის პატარ-პატარა ის. ეხლა დამყნობილია ზედა ამ ძირზე. სათითაო ტოტი არის ჟანა, ეხლა ესენი დამყნობილი, ესე კიბე-კიბე რომ გამოსულიყო, მოხდი? ჰა. ჰა. თუ ეს დიდი ბუჩქი რო არის ხოლმე ის იმას აქნეს, რა ქვია, გამოიყვანეს ესე. ძირზე. ხო? დიდი მთლიანი ბუჩქი რო ახ ხოლმე. რა ლამაზებია ზაგები. ხო, ძალიან. მოდი ჩამოვიდეთ აქ და. წავიდე ცოტა ფანტაზს გადაუღო და მოვალ. მათე. მოდი, ჩამოხვალდით. მოდი ჩამოხვალდი, მოდი. არ მიხარი აქ რო ვარ, თავის ეზოში უნდა. კარგი რა, სულ ეზოში არ ხარ? ჰა? ჩამოდი. პირზე რა გაქვს, მოიწმინდე. ჩამოსვიალდი, მოდი. აი ხო, მანდ. თბილისში რო გადმოვედი, ამ სიმაღლე იყავი. პატარა იყავი. იქნებოდი. რა? წავედი. მიყვარხარ, გაკოცეთ და დროები.